გამოიყენებოდა. შეიძლება ვილაპარაკოთ ნაციონალიზმზე, ლიბერალურ ნაციონალიზმზე, მაგრამ კლასიკური გაგებით განმანათლებლური ტრადიცია, რომელიც გულისხმობს რაციოს უპირატესობას და გონების და პროგრესის რწმენას, თქვათ, ირაციონალურ ცხოვრების წესზე უპირატესობას გულისხმობს, რომ აი ასეთი განმანათლებლობა საქართველოსთვის ნაკლებად ცნობილი არის, მე ვფიქრობ. კომუნისტების დროსაც არ იყო ამის აი ცდა მაინც ამის კომუნისტების. კომუნისტების დროს უფრო სხვა რელიგია შეიქმნა. სხვა რელიგია შეიქმნა. რომელიც ასევე ებრძოდა განმანათლებლობას. რომელიც ასევე ებრძოდა განმანათლებლობას, ასევე სტრუქტურირებული იყო, ისევე იყო სტრუქტურირებული დაახლოებით და უფრო მეტადაც კი უფრო ტოტალიზირებული იყო, ასე ვთქვათ, ეს რელიგია. Упро гамფენილი იყო ნებისმიერ ადამიანს შუა საუკუნეებში, ხო? შუა საუკუნეების მართვის მოდელი რაციონალიზდა და ჩამოყალიბდა ამ ტოტალიტარულ კომუნიზმად. აი, შესაძლებელია ამიტომაც იყო, რომ აი ეს მტრის ხატებში ალბათ ერთ-ერთი პირველი მტერი ამ საზოგადოებისა იყო მერაბ მამარდაშვილი, რომელიც ცდილობდა სწორედ ამ განმანათლებლური იდეალების დამკვიდრებას აი ამ ეროვნულ მოძრაობაში და უცხო შეულად აღიქმებოდა. ესე იგი ის სახელმწიფო, რომელიც მართავს რაღაც სხვა რაღაცა რა არის და თან კიდე ახლავს აი ეს ის ტრადიციული რუსული მოჩვენებითი ელემენტი, ლანდი, მოჩვენება, საზოგადოება, რომელიც არავით არის დამოუკიდებელი, თვითმყოფადი ასოციაცია ადამიანების არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ისეთი, რომელიც შიგნიდან არის გამწვავული სამწიფოებრივი პრინციპით და დასრულებულია სახელმწიფოს მიერ. ეს და თქვი რომ ხელისუფლება არ არსებობს, რა თქმა უნდა არ არსებობს. აი მაგალითად შეიძლება ნახოთ დღეს ვთქვათ რომ ვინ მართავს საქართველოს? ცხადია რომ ტრადიციული ჭყალებში ტრადიციული სხვადასხვაობა, ან როგორც ამბობენ ახლა წინწკლებში ტრადიციული სტრუქტურა, სისტემა ნეიტრალიზებულია. დაავადებულია იმ გაგებით, რომ რაღაც თითქოს გაშუშებულია და ნეიტრალიზებული. პარალიჩი დაემართა. მაშინ რა მართავენ არაფორმალები? არა. მართავს რა ლიბერალური დემოკრატიული ინტელიგენცია? არა. და რას ნიშნავს რა? ანარქია არის? არა, სწორედ ის მომენტია, სასაც ხედავთ, რას ნიშნავს ხელისუფლება ჩვენში. ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება არის ამორფული, საბჭოთა ხელისუფლება. მართავს იმით, ჩვენ მართავთ ერთმანეთს მის სასარგებლოდ. იმიტომ, ჩვენ ყველა ადამიანურად ჭყალებში უგებთ ერთმანეთს და ვაკეთებთ იმას, რაც სურს საბჭოთა ხელისუფლებას. ყველაფერ იმას დავარქვა განმანათლებლობასაც აზროვნება ქვია და ცხადი აზროვნება ქვია, ხო? ჯანსაღი მიდგომა ქვია საკითხების და რაციონალური მიდგომა, ხო? ჯანსაღი აღქმა სამყაროს, გონიერი აღქმა სამყაროს, მაშინ რა თქმა უნდა აი ამ ტრადიციას ის გარემო უპირისპირდებოდა, ამ მიდგომას უფრო სწორედ ეს გარემო უპირისპირდებოდა, ვინაიდან ადამიანები მოქმედებდნენ არა გონების კარნახით და ცივი დამოკიდებულებით საკითხებისადმი და ძალიან ესეთი რადიკალური გადაწყვეტილების მიღებისას არ ხელმძღვანელობდნენ, ასე ვთქვათ, ლოგიკური დასკვნებით, არამედ ემოციებით ხელმძღვანელობდნენ და შესაბამისად ის და ყველაფერი, რაც ამ ემოციებთან მოდიოდა წინააღმდეგობაში, ამ რომანტიზმთან მოდიოდა წინააღმდეგობაში, მათთვის მტრული იყო და მიუღებელი, ისე როგორც ახლა თუ გადავალთ თქვათ 18 საუკუნეში, 19 საუკუნის დასაწყისში, რომანტიზმი იყო ის ძალა, მაშინ რომელიც ამბობდა, რომ ადამიანი არის იმ თავითვე კეთილი არსება, ადამიანი არის არსება, რომელსაც შეუძლია შემოქმედება, შეუძლია ასე ვთქვათ ირაციონალური სამყაროს აღქმა და შემეცნება და მხოლოდ გონებით და მხოლოდ აი ლოგიკით არ უნდა ხელმძღვანელობდეს ის, ხო? აი დაახლოებით ამ ტიპის რომანტიზმი იყო და საქართველოში ძალიან დამკვიდრებული იყო. ჩვენ კი ვთქვით, რომ რომანტიკული დამოკიდებულება არა მარტო ადამიანისადმი, არამედ შენი მომავლისადმი, რეალობის მომავლისადმი, რომ ეგ ჩვენ ასე ვთქვათ, მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა და ხვალვე ავაშენებთ რაღაც მიწიერ სამოთხეს. კი.
ბორჯომს გავყიდით, ტურიზმს გარმავითარებთ და უკვე ვიცხოვრთ მიწერ საბატონში და ძირს ფინლანდიის და ძირს ფინეთის უბრალოდ და ძირს ბალტიისპირეთის გზა, რომელიც გულისხმობდა რაციონალურ გადაწყვეტას საკითხებისა და კომპრომისებს. კი, და ამისთვის ნიადაგი შემზადებული იყო, მართალია თქვი, რომ სისტემა იყო, საბჭოთა კავშირი იყო სხვა რელიგია, მაგრამ 60-იანი წლების მნიშვნელოვანია, სადაც ეს რომანტიკული იდეალები ძლიერ იყო ქართულ ლიტერატურაში, კულტურაში. ხო, ამ ემოციურ არა მარტო რომანტიზმი, აი ამ ეს რომანტიზმი, ეს რომანტიკული დამოკიდებულება და აღქმა სამყაროს, რომელიც აი ქართულ ფილმებშიც ფილმებშიც არის, ასე ვთქვათ, აი შერეკილების ფილოსოფია. გახდა საფუძველი ამ მესიანისტური მიდგომებისა უკვე ზოგადად ქართველი ერისა როგორც კოლექტივისადმი. ანუ ის რომ მესიანიზმი ჩამოყალიბდა 60-იანი წლების მიწურულს, ამის ერთ-ერთი საფუძველი იყო ამ ქართველების რომანტიკული დამოკიდებულება ცხოვრებისადმი. აქ ყველაფერი ნაცნობი და მშობლიურია. ამ სახეების გარეშე წარსულიც ვერ წარმოვიდგინე. მე ახლა უკვე ვიცოდი, რომ ამათ შეის ძალა და შემართება, რომელიც ჩუმად, ოღონდ ჯიუტად ქმნის ისტორიას, ამოძრაებს მას. ამ გარეგნულ სიმშვიდეში მე ვგრძნობდი, რომ ვიღაც მუდამ სირავდა თავს და მზად იყო გაეღო მსხვერპლი. მე ვიცი მისი სახელი. ქართველებმა დაუშვით მე-20 საუკუნის ბოლოს ის, რაც სადღაც შუა საუკუნეებში ან კიდევ უფრო ადრე დაძლეული იყო უკვე სხვა ქვეყნების სხვა კულტურების მიერ. დაუშვით ის, რომ საქართველო და ქართველი შეიძლება გამხდარიყო ყველაზე მაგარი არის მსოფლიოში და მას მოეხდინა სამყაროს განკითხვა და განსჯა და ფაქტობრივად ღმერთის პერსონიფიკაცია იყო, ასე ვთქვათ, ქართველი ერი ჩვენს ცნობიერებაში. მესიანისტური თვალსაზრისით. რითი შეიძლება ეს ახსნათ? იმით რომ ვთქვათ, სტალინი ქართველი იყო, მე გამიგია ეს, რომ აი ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩვენი იყო ასეთი ძლიერი ადამიანი. იქ იმით რომ საბჭოთა ეპოქაში ქართველები თავს გრძნობდნენ უკეთესად ცხოვრობდნენ, ვთქვათ, ვიდრე რუსები. ესე იგი რაციონალიზება შეიძლება ყველაფრის, მათ შორის სტალინის კულტისა და ახსნა იმის, რომ ის ქართველი, მაგრამ ზუსტად ასეთივე ახსნა გამიგია. და ასეთივე გაფეთიშება გამიგია ქართველებისა იმის გამო, რომ მაგალითად მამარდაშვილი ქართველი იყო, ან შევარნაძე ქართველი იყო. ანუ სტალინის კულტზე არ არის მიმული. ეს პატარა ერებს ხო, მიმული, მაგრამ შენ გაქვს რაღაც კომპლექსი, შენ როგორც ასე ეროვნულ სხეულს თუ არსებობს ასეთი რამე რაღაც კოლექტიურ სხეულს, ხედავ რომ ისტორიის განმავლობაში არ მოგეცა თვითრეალიზების შესაძლებლობა, არ მოგეცა ბატონობის და ბძალაუფლების იმ ხარისხის მიღწევა, რომელიც თქვა დიდ სხვა ერებს ჰქონდა, იყავი მუდმივად ჩაგრულ მდგომარეობაში, იყავი ობიექტი თავდასხმებისა და შე შემთხვევაში აი გემუქრებოდა განადგურებაც კი და შესაბამისად ეს ერთგვარი თვითდაცვაც არის შენი ეროვნული მეუბნის. კი, მაგრამ უკეთესადაც ცხოვრობდნენ, ამასაც ალბათ მნიშვნელობა აქვს საქართველოს. ეს არის პასუხისგებლობა, თავისუფლებაზე უარის თქმა არის შესაბამისად. ანუ როდესაც არ აქვს პასუხისგებლობა, როდესაც და პასუხისგებლობა რას ნიშნავს? პასუხისგებლობა ნიშნავს იმას, რომ შენ აღიარებს სხვის უფლებას. პირველ ყოვლისა, ამას ნიშნავს ალბათ პასუხისგებლობა სოციალურ ცხოვრებაში. შენ არ გადახვალ ზღვარს სხვა ადამიანის თავისუფლებისა. მოექცევი სხვას ისე, როგორც გსურს, რომ მოგექცენ შენ, ხომ? ანუ შენ პატივს ცემ კანონს, რაღაც კონვენციურ წესებს. და სამყაროში რაღაც ეს კონვენციურ წესები უბრალოდ არ მოქმედებდა და ჩდებოდა სპონტანური წესრი, ვთქვათ, წესები, იგივე ეს კურდული ინსტიტუტი, გარჩევის სხვადასხვა მეთოდები, ხომ? იმ სამყაროში შენ
აღარ ქონდა არანაირი ვალდებულება საიმისოთ, რომ ვალდებულებაც კი არა, უფრო სწორედ ცნობიერება, ცოდნა აღარ ქონდა ამ პასუხისგებლობის, რა წარმოადგენს ეს პასუხისგებლობა, არ იცოდი უბრალოდ ეს, არ იცოდა საბჭოთა ადამიანმა საქართველოში, არ იცოდა რა არის სხვა ადამიანის უფლების პატივისცემა და არ იცოდა შესაბამისად რა არის პასუხისგებლობა. Да, ай актуализация Илья Чавчовадзис, так сказать, Луар Саптаткалидзис кацы адамянис, имитомац хтебуда, ро 70-ян цлебши, 80-ян цлебши агмочта, ро შეგიძლია არის შრომო, მაგრამ ну, მეტნაკლებად კარგად იცხოვრო. განსხვავებით, так сказать, რუსეთისგან, ან სხვა საბჭოთა კავშირის სხვა რესპუბლიკებისგან, ხო იყო ეს ასე. Кацы адамяни არის ძალიან საინტერესო феноმენი. მე ვფიქრობ, რომ кацы адамянит ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ეს სოციალური უპასუხისგებლობა გააკრიტიკა გარკვეული ფენისა ილია ჭავჭავაძე, მაგრამ ამით გამოხატა საკუთარი თავიც. რა თქმა უნდა, პერსონიფიკაცია იყო საკუთარი თავის და არ ამარტო წოდების თვალს, არამედ საკუთარი უძლურების გამოხატვაც იყო. და გარკვეულად ეს დაინახა სტურუა, მე მგონი და მისი კაცი ადამიანი, ამ მისი კაცი ადამიანში გაიგივებულია ილია საკუთარივე პერსონაჟთან. და აქ ერთი მხრივ არის სრული უძლურება ბატონის წინაშე თუ დამპყრობლის წინაშე, რუსიც მონაწილეობს ამ სპექტაკლში და მეორე მხრივ არის თავისუფლება იმისა, რომ გამოთქვა შენი აზრები და იყო ადამიანი, რომელიც ფიქრობს და აზროვნებს, მაგრამ ამავდროულად იყო უძლურა. ჩიტურაშვილის დედასა იმასა სადაღა კაზო ვაიერვა კაზო ვაიერვა ჩემო ბატონს აწავალ ახლა ჩიტურაშვილის დედასა აგე მიხო კაცო ჩიტურაშვილი ჰო მიხო მიხო ბიჭო ქონია ჟურნალი ჰო ვესნიკ ევროპი რომაში ასა რომა ერეკვია პირველ გვერდზე და დაუსტამბავთ წერილი ვასტოჩნაა პოლიტიკა И возможное оборусение южных окраин Российской империи. Кстати, я господина Казимира Спасовича. Ага, ай, она сейчас сходная. Эхала, Ритвин, Ритвин, а вот я мы сходим. О, Ритвин, а как слабо Ритвин. Ритвин, а вот я... О! Дарижан майсевна. ძალიან საშაში შოა. თქვენ არ დაგემართოთ ეგ აბრუსენიე იუჟნიხ აკრაინენ. კნიაზოლუას. შაბარს თქვა. თქვენ მაგთ თქვენი ვესტნიკ ევროპითა თვალებს ვერ ამიბამთ. ვითომ Какой сички аракцодният ром. Орагулит кмулатевзебис мефета. Дара тарти. Суле крестхуи. Да эс аркетипи. Адил моазроуне, моазроуне да узлури адамяни иqo, ყველაზე კარგი ქართველი ადამიანი იმპერიალურ. ნამდვილად და ეს ქართველი აგრძელებს ცხოვრებას 70-იან წლებში, 80-იან წლებში და ასე შემდეგ, ხო, არსებობს. და აი ჩვენ ვერ გადავძლიეთ ჩვენი უზრუნება, ჩვენ დავიწყეთ აზროვნება, მაგრამ ის რომ აზროვნებისთვის მიგვეცა ფორმა, აი განმანათლებლობის სივრცეს შევსრულებავით, ასე ვთქვით, ინსტიტუტები შექმნილიყო აზროვნებაზე, დაფუძნებული, რაციონალურად უნდა დაფუძნებული. ეს ვერ შევძელით და აი ამის ჩანასახი იყო ბოლო პერიოდში უკვე. და ეს კონფორმიზმის ერთ-ერთი ფორმაც არის, როდესაც შენ კეკულოცობ შენი უძლურობით. რატომაც არა შეიძლება? კონფორმიზმი მეორე მხრივ თვითგადარჩენის საშუალება, ეხა ყველა ადამიანი რომ ნონკონფორმისტი იყოს, საყვარო არ არსებობს. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ამანაც გადაარჩენ. უნებას რომ ნონკონფორმისტი იყოს, არ ეგუებოდეს მაგალითად ბალახი ქარს. რა თქმა უნდა. ბალახი არ არსებობს. გეთახმა. და თუმცა ეს არ არის კარგი.